მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. ადიგენში სტიქია ნათესები ასობით ჰექტარზე გაანადგურა. შვიდ სოფელში მიყენებულ ზარალს ადიგენის გამგეობა ითვლის. თუმცა მთავრობის მხრიდან ზარალის ანაზღაურებაზე ჯერ საუბარიც არ არის. მიყენებულ ზიანს მხოლოდ მას აუნაზღაურებენ, ვისაც აგროდაზღვევა აქვს გაკეთებული. დღეს ჩვენ აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართველოს უფროსი ნანა ზუბაშვილი და ასევე ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო დირექტორი გურამ ჯინჭოლაძე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ადიგენში სტიქია 29 მაისს მოვიდა, ამ თემამ აგროდაზღვევის საკითხი რეგიონში აქტუალური კიდევ ერთხელ გახადა. ამ მიმართულებით განსაკუთრებით სოფელი ვარხანი დაზარალდა. რამდენ ადამიანს აქვს დაზღვეული სოფელში? ნაკვეთი ნახოთ ჩვენს მომზადებულ სიუჟეტში. სოფელ ვარხანში ბაღებში იქ სადაც სხვადასხვა კულტურები ეთესათ ახლა ქვადა ღორღიყრია. ათობით ჰექტარზე განადგურებულმა მოსავალმა ის ოჯახები, რომლებსაც ნაკვეთი დაზღვეული არ ჰქონდათ, სარჩოს გარეშე დატოვა. არასოდეს არ ვიფიქრია ეგრო დაგვეზღვიო. ამის შემდეგ ვეცდებით რომ დავაზღვიოთ. ამის შემდეგ კი რა თქმა უნდა. ეხლა უკვე მივხვდით იმას, რომ საჭირო ყოფილა თურმე ეს დაზღვევა, მიწის დაზღვევა საჭირო ყოფილა. გორგოძეებისგან განსხვავებით მის მეზობლად მცხოვრებ დემეტრაძეებსა და ნატრიაშვილებს სათესლე კარტოფილისა და გამოსაზამთრებელი პროდუქტის ყიდვა ნასესხები ფულით არ მოუწევთ. სამასკომლიან სოფელში დაზღვეული მხოლოდ ეს ორი ოჯახია. მიუღლე დაეწყო მიწების დაზღვევა. მე თვითონ ძალიან კარგია მის ჩემთვის ოჯახისთვის, მე ფაქტიურად ეს ფული გამოვიკენე. სასუკი ვიკიდე აპტეკაში, ყველაფერი რასაც გჭირდება. და მე რა შემოდგომაზე მოსავალი რომ მოდის, მე ეს რა უკან ვაბრუნებთ იმ კომპანიაში. დაზღვევის ხარვეზებზე საუბრობს ანტონ კუპრაძე. სოციალურად დაუცველი ოჯახი პროგრამაში სადაზღვევო კომპანიის წარმომადგენლების მოუცდელობის გამო დროულად ვერ ჩაერთო. გამართულად ვერ მუშაობენ. მე ასე მგონია, მე გადავეცი 6 სექტემბერს მონაცემები და 6 მაისს მონაცემები და აგერეთ ამ 30-ში დამიზღვიეს, 30 მაისს თვის ბოლოს დამიზღვიეს, ისიც ცხელხაზე დავრეკე 3-ჯერ და მე როდისაღა გამიკეთე. ის ვინც ნაკვეთის დაზღვევა ვერ მოასწრო ან ამაზე არც კი უფიქრია, დახმარებას მთავრობის განელოდება. სოფლის მეურნეობის მიმართულებით ზარალთან კავშირში მოგეხსენებათ, რომ არის დღეს დაზღვევა, რომელიც სახელმწიფო მონაწილეობას აღნიშნავდა და მომიარე მოსახლეობას უნდა ჰქონოდა დაზღვეული. დანარჩენ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის ვალდებულება რაც არის, ჩვენ დავადგენთ ხელოვნებაში ამას, მივსერთ სემდგომ სოფლის მეურნეობას, იგივე ინფრასტრუქტურას და სხვა ამას დღეს მე ვერ ვიტყვი რა მოხდება და როგორ იქნება. არასამთავრობო სექტორში კი სახელმწიფო სადაზღვევო პროგრამის არასაკმარის რესურსზე საუბრობენ. სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები კი ირწმუნებიან, რომ პროგრამა წარმატებით ხორციელდება. სუბსიდირების რესურსი არ ეყოფა, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ მე არ მახსოვს ზუსტად ბიუჯეტი რა არის ამ სუბსიდირების, აგროდაზღვევის სუბსიდირების პროექტის, მაგრამ მაინც შეზღუდულია მთლიანად მოსახლეობა, რომ მოინდომოს, ეჭვმეპარება, რომ ახლა წლევანდელი ბიუჯეტი, ანუ რაც იყო გამოყოფილი, ანუ იმას გადაცილდება იმ თანხას. სახელმწიფოს ინტერესი არის, რაც შეიძლება მეტი ფერმერი დაესხოს, იმიტომ რომ მთავრობის განკარგულება სწორედ აქეთ არის მიმართული და ეს მოიცავს 5 ჰექტრამდე და ხორბლის შემთხვევაში და სხვადასხვა მარცვლეულის 30 ჰექტრამდე მასივების, ესე ვთქვათ, დაზღვევას. სახელმწიფო მზად არის ამ შემთხვევაში, რომ რაც შეიძლება მეტი ზარალი აუნაზღაუროს. აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამა 2014 წლიდან მოქმედებს. სამცხე-ჯავახეთში დაზღვეული ამ დროისთვის დაახლოებით 600 ფერმერია. როგორც სიუჟეტში ვნახეთ, ქალბატონ ნანა, ბატონი გურამი ამბობს, რომ რომც მოინდომოს ყველამ, აგროდაზღვევის სარგებლობა რეალურად სახელმწიფოს შესაძლოა არც კი აქვს ამის რესურსი. დღეს რა რესურსი აქვს სახელმწიფოს იმისთვის, რომ აი ამ პროგრამაში ჩართოს რა შეიძლება ბევრი ადამიანი, ბევრი ფერმერი? დღეს სახელმწიფოს, ანუ სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს საკმაოდ დიდი რესურსი, თუმცა ისე შეიძლება დავამატოთ, რომ აქტივობა ჯარჯანდელთან შედარებით წელს უფრო
უფრო გაიზარდა და რა თქმა უნდა მიმდინარეობს ამაზე ესე ვთქვათ საკონსულტაციო სამუშაოები და შეხვედრები. სახელმწიფოს აქვს რესურსი პირიქით ის სადაზღვევო კომპანიები, რომლებიც არიან და ოპერირებენ სამცხე-ჯავახეთში, აქტიურობენ წელს და უფრო მეტი და მეტი ეზღვევა. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს არის სიახლე, ზოგადად აგროდაზღვევა იყო ძალიან ესეთი ახლებური მიდგომა ამ მოსავლიანობის დაზღვევასთან დაკავშირებით, აქამდე არ ყოფილა ესეთი პრეცედენტები. ამიტომ ნელ-ნელა ეს დაიხვეწა, სადაზღვევო კომპანიები უფრო გააქტიურდნენ ამ შემთხვევაში და პირდაპირ და სასახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე იმ შარშანდელი მონაცემთან შესაბამისობაში წელს არის გაცილებით მეტი აქტიურობა მოსახლეობის მხრიდან. შეიძლება რეგიონში რამდენია და კონკრეტულად ადიგენში რამდენია ადამიანია და ერთ ვიტყვი, რომ ამას საერთოდ განაგებს სოფლის მეურნეობის სამინისტროში პროექტების მართვის სააგენტო, კურირებს ამას და განაგებს. თვითონ სამცხე-ჯავახეთში ოპერირებს ხუთი ორგანიზაცია, სადაზღვევო კომპანია, ეს არის უნისონი, IC ჯგუფი, GPI ჰოლდინგი, ალდაგი და ირაო. აქედან მე დღევანდელი მონაცემებით მაქვს რამოდენიმე კომპანიის მონაცემი. თქვენ ახსენეთ მაგალითად ადიგენის სტიქია, ადიგენში ძირითადად ოპერირებს უნისონი, თუმცა ეს არ ზღუდავს, რომ სხვა ორგანიზაციებიც იყვნენ, შევიდნენ. კი, იმიტომ რომ კარგია, როცა მოსახლეობას ეძლევა, ესე ვთქვათ, არჩევის საშუალება. მოსახლემ უნდა იცოდეს ხუთივე კომპანიაზე, ესე ვთქვათ, მონაცემი, როგორი, რა პროცენტით, რა შეთავაზებით არიან და ასეც აკეთებენ სადაზღვევო კომპანიები და შესაბამისად ირჩევენ. რაც შეეხება ვარხანს, ჩვენ და სამწუხაროდ მაგალითად იქ იყო დაზღვეული მხოლოდ ორი ადამიანი. ეს იყო, ერთი არის ვარხნიდან არსენ ნატრიაშვილი, რომელიც დაზარალდა და უნისონის სწავლობს და შესაბამისად მას აუნაზღაურებენ ამზარალს, ხოლო მეორე პიროვნება, რომელმაც პირველ ეტაპზე დარეკა, როგორც უნისონიდან მომაწოდეს, მერე უკვე გაუქმდა, იმიტომ რომ ზარალი არ იყო იმ რაოდენობის, ანუ ძალიან უმნიშვნელო იყო და გაუქმდა ამ მონაცემით. ეხლა რაც შეეხება თვითონ მაგალითად უნისონში ამ ეტაპზე უკვე არის ხელშეკრულება დადებული აქვს და დაზღვეულია 383 ადამიანი, ანუ ეს არის დაახლოებით 400-ზე მეტი ჰექტარი ფართობი და ძირითადი მონაცემი არის ეს, რომ ძირითადად ესე ვთქვათ პრიორიტეტულია კარტოფილის მოსავლიანობის დაზღვევა. რაც შეეხება ალდაგს, 383 ადამიანი, ეს უბრალოდ უნისონში ვიცა, უნისონში ვიცა, კონკრეტულად ადიგენი არ ვიცით. ადიგენი უნისონში არის მხოლოდ ერთი, ორი ადამიანი, რომელიც სოფელი ვარხანი, კონკრეტულად სოფელი ვარხანი, კი. და რაც შეეხება ალდაგს, ამ ეტაპზე მაგალითად უკვე დაზღვეულია სადღაც 170 კაცი, ეს არის 120 ჰექტარი დაახლოებით და აქაც ძირითადად არის მეკარტოფილე, ანუ კარტოფილის მოსავლიანობა, თუმცა არის ასევე ხორბალიც, სხვადასხვა ესე ვთქვათ მემცენარეობის კულტურების დაზღვევა. სოფელ ვარხანში, რომელიც თქვენ ყველაზე მეტად დააზიანა, ბატონო, რომ არის მხოლოდ ორი ადამიანი დაზღვეული, რომლებიც ჩვენ ასევე ჩვენი სიუჟეტის გმირები არიან, ეს ცოტა ეს მონაცემი საკმარისია, რა შეგიძლიათ თქვათ მოკლედ? გასაგებია, რომ არ არის საკმარისი და რეალურად აქ საქმე გვაქვს ძალიან დაბალმაჩვენებელთან. ანუ კარგად ახსენა, რომ ეს არის სიახლე ქვეყნისთვის და რითი ხსნით ამ დაბალმაჩვენებელს, აი ეს არის საინტერესო. რამოდენიმე ფაქტორი სიუჟეტს ლაპარაკობდა, რამოდენიმე ფაქტორი, ეს არის პირველ რიგში ინფორმაციის ნაკლებობა მოსახლეობისთვის, ასე ვთქვათ, მოსახლეობამ ზოგადად შეიძლება გაგონილი აქვს ძალიან ბევრს ეს, მაგრამ შეხება არა აქვს. რომ არსებობს ის, მაგრამ როგორ უნდა ისარგებლოს თუნდაც ეს არის ის. კი ბატონო, ზუსტად ეს ამასთან არის კავშირში. ანუ რეალურად სადაზღვევო აგენტები ამ კომპანიის წარმომადგენლები უშუალოდ იშვიათად, ანუ ზუსტად ამ სეზონის დასაწყისში მიდიან და სთავაზობენ. ეძებენ რეალურად აგენტებიც როგორ არის სოფელში, შედის სოფელში და ეძებს მსხვილ ფერმერს. ვისაც მეტი ასე ვთქვათ კარტოფილი, ვისაც მეტი ხორბალი და ასე ვთქვათ დასაზღვევი, ანუ ვისაც უღის, რომ მე და წვრილებთან, ასე ვთქვათ წვრილ ფერმერებთან, რომელსაც აქვს 10, 20, 30 მიასები, რომელსაც შესაძლოა მასაც კონდეს ხომ სურვილი, რომ დააზღვიოს მისცა. რა თქმა უნდა, სურვილი იმასთან მაინც ყოველდღიურ შეხება ცოტა ნაკლებად არის.
და მეორე, ანუ ხალხ ცოტა მოსახლეობას დაზღვევასთან უშუალო შეხება, თუნდაც 13-ში დაზღვე ამდენი წელი ამუშავებს და ჯერ კიდევ ბოლომდე არ იცის ხალხმა რა არის ეს, რომ და აქ კიდევ უცნობის ფერუა, კი, როცა ელაპარაკებიან, რომ ამდენს დაგიზღვევა, ამდენს ამდენმა გადაიხადა უკან, ამდენს დაგიბრუნებ და ასე შემდეგ, ცოტა დაბნეულებიანი არ, რთულად ცოტა დაბნეულებიანი და უშუალო მაგალითებიდან სწავლობენ. უშუალო მაგალითები კიდევ რეალურად პირველი წელი, აქტიური პირველი წელი იყო შარშანდელი წელი 2015 და წელს უკვე მეორე წელია აგრო დაზღვევის პროექტისთვის ჩვენ მხარეში და ეს არ არის საკმარისი. ამას ჭირდება რაღაცა უფრო ძელვადიანი, ასე თქვა, მუშაობა, დიდი ხნის მუშაობა, უფრო აქტიური მუშაობა, რომ ხალხმა უფრო კარგად დაინახოს ამისი ეფექტი. თქვენ ასევე, როდესაც ჩვენ სიუჟეტისთვის წერდით, ახსენეთ, რომ ერთ-ერთი ფაქტორი არის ისიც, რომ თვითონ სადაზღვევო კომპანიებს ადამიანური რესურსი არ აქვთ საკმარისი, რის გამოც თუნდაც იგივე კარდაკარ შეთავაზების პრინციპით იმუშაონ და შესთავაზო, რაც შეიძლება ბევრ ფერმერს და გლეხს, მოკლედ აგროდაზღვევის პაკეტის სერვისი და ჩვენთან მოდიან, ჩვენს მაღაზიებში მოდის მოსახლეობა და ასე ვქო თხოვს ინფორმაციას ჩვენ ახლაში, ასე ვქო, რომ ადო დავეზღვიო ვინ არის ტელეფონი მომეცი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ძალიან ხშირი შემთხვევაა. ჩვენს ასე ვთქვათ, როცა ასეთი მოთხოვნა არის, ვცდილობთ რომ დავაკმაყოფილოთ და რაღაცა რაც ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაცია გადავცეთ და ამ ადამიანებს ასე ვთქვათ აგენტების ტელეფონი მივაწოდოთ რომ მათაც მოასწრონ. რეალურად სადაზღვე კომპანიები ცოტას ცოდავენ, ცოტას ასე ვთქვათ, რბილად ამბობ, ცოტას ცოდავენ მიკუთხით რომ დროულად არ მოემზადნენ ამისთვის, ამ პროექტისთვის, იმიტომ რომ როცა უკვე მაისი რეალურად გააქტიურდნენ მაისის თვეში და მაისის თვეში უკვე მოვიდა სეტყვები. სწორედ ამაზე საუბრობ ჩვენი ერთი რესპონდენტი, ჩვენ სიუჟეტში ამბობს რომ მან 6 მაისს დარეკა კომპანიაში, თუმცა მისი წარმომადგენლები საკმაოდ გვიან მოვიდნენ, ამასობაში მოუსწრო მას სეტყვამ და მისი სოციალურად დაუცველი ოჯახი, რომელსაც 3 არასრულწლოვანი ყავს, დარჩა დაზღვევის გარეშე. თქვენ რა შეგიძლიათ თქვით რა სახელმწიფო დაზღვევის, ანუ პროცედურად სადაზღვევო პროგრამის ხარვეზებზე, ქალბატონო ნანა, იმიტომ რომ საკმაო პერიოდია უკვე იმისთვის გასული, რომ პრაქტიკული მაგალითებიდან გამომდინარე ხარვეზები შევამჩნიოთ, შევნიშნოთ და შემდგომ ამის გამოსწორებაზე ვიფიქროთ. გურამი ასახელებს რამდენიმე ასეთ მაგალითს, თუნდაც იგივე რო ადამიანური რესურსის ნაკლებობა და დროულად ვერ ხერხდება იგივე ბენეფიციარებამდე მისვლა. ხომ თქვენ რა შეგიძლიათ გვითხრათ? გეთანხმებით, ხო, ეს უშუალოდ სადაზღვევო კომპანიების ესეთი შიდა ესე თქვა სტრუქტურა, როგორ მოახერხებენ ისინი, მათ ინტერესში უნდა შედიოდეს, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მიაწოდონ, იმიტომ რომ აქედან ისინი მოგებულები რჩებიან, ხო? ეს არის მათი, ესე ვთქვათ, პაკეტი და ბიზნესი. მაგრამ რაც შეეხება ვინაიდან ეს არის სახელმწიფო პროგრამა, ჩვენ აბსოლუტურად თქვენ იცით, რომ ეს არაერთხელ მითქვია, რომ ჩვენ ყველა მუნიციპალიტეტში სამართლოსთან, ესე ვთქვათ, არის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურები. ყველა სახელმწიფო პროგრამაზე და მათ შორის აგროდაზღვევაზე განსაკუთრებით, ჩვენ არამარტო მაისიდან, არამედ მთელი წლის განმავლობაში ვაძლევთ, ესე ვთქვათ, ინფორმაციას. უშუალოდ ინფორმაციას არ ვაძლევთ რომელ კომპანიაში უნდა დაეზღვიონ, იმიტომ რომ ამის უფლება ჩვენ არ აგვაქვს, ამ ეს უნდა გააკეთოს თვითონ კომპანიამ, მაგრამ უშუალოდ ტელეფონებს, ესე ვთქვათ, სადაზღვევო საკონტაქტო ინფორმაციას და ასევე აი მე ხელ მოვიტანე აგროდაზღვევა, ანუ ეს არის ბროშურა, რომელიც პროექტის მართვის სააგენტომ გამოსცა და აქ წერია ძალიან კარგად არის ჩამოყალიბებული, აი რა უნდა გააკეთოს და როგორ მოიქცეს ფერმერი, როცა მას უნდა რომ მიიღოს ამ პროგრამაში მონაწილეობა. სახელმწიფოს ინტერესი, ვინაიდან ეს არის განკარგულება მთავრობის, ამ შემთხვევაში არის, რა თქმა უნდა, ის რომ ნებისმიერ ფერმერამდე, გურამი მახსენა, რომ სადაზღვევოს ინტერესი არ არის დაუშვათ ის, რომ წრილ ფერმერთან მივიდეს, მაგრამ ჩვენი ინტერესია როგორც სახელმწიფოსი, რომ ეს პროგრამა მოქმედებს აბსოლუტურად ყველაზე. ამიტომ აქ დაისვა საკითხი, რომ ეს იყოს 5 ჰექტარი და ხორბლის შემთხვევაში დაუშვათ შეიძლება რომ 30 ჰექტრამდე იყოს დაზღვეული. აი ეს იმიტომ მოხდა, რომ საკმაოდ ცირე რაოდენობის ამ სხვილი ფერმერები და ძალიან
ძალიან ბევრი ყავს წვრილი ფერმერები. ამიტომ არის ჩვენი საკონსულტაციო სამსახურების ერთ-ერთი ესე ვთქვათ მიზანი, რომ ყველა სახელმწიფო პროგრამაზე და ამ შემთხვევაში აგროდაზღვევაზეც იყოს მიწოდებული ინფორმაცია. მე მესმის, რომ ყველასთან ჩვენ შეიძლება ვერ მივიდეთ, ამისი საკმარისი ბროშურაც კი არ აღმოგვაჩნდეს, მაგრამ ეტაპობრივად და არა მხოლოდ მაისში, ჩვენ სექტემბრიდან უკვე დავიწყებთ ამაზე მუშაობა, იმიტომ რომ თუ არა გვაქვს დაუშვათ ბროშურა, ამას ვაკეთებთ სიტყვიერი კონსულტაციით და გადავცემთ აბსოლუტურად ყველა მასალას. ამას აკეთებენ ჩვენი საკონსულტაციო სამსახურები. აი, კასულსთან შედარებით, თქვენ თვით რომ იმდინარე წელს შედარებით უფრო მეტია დაზღვეულიც და მოსახლეობის აქტივობაც გაზრდილია. დაახლოებით პროცენტულად რა როგორ გამოისახება ეს? დაახლოებით რა თქვით, მაგალითად წინა მონაცემთან შედარებით უკვე დაახლოებით 30% შეიძლება ითქვას, რომ გაზრდილია და ეს გურამი სწორედ აღნიშნა, რა ვინაიდან სახელმწიფო პროგრამამ შარშან პირდაპირ შემილე ამაზე, ამას არც რეკლამირებას უწევ და შეიძლება ითქვას კიდეც უწევ, ის რომ არც ერთი ჩავარდნილი, კი შეიძლება იყო ხარვეზები, მაგრამ ის რომ არც ერთი ჩავარდნილი და უკმაყოფილო ფერმერი ამ წუთას არ არის იმით, რომ არა ვერავინ ვერ იტყვის, რომ იმას დაზღვეული ჰქონდა და არ აუნაზღაურდა. აი ამანაც განაპირობა ის, რომ ფერმერები რაღაც ნდობის მომენტი გაჩნდა. ანუ რომ სახელმწიფო დაზღვევა მოქმედებს ამ შემთხვევაში. ვიდრე იმას გკითხავთ, თქვენ სად გაქვთ დაზღვეული ნაკვეთები? თქვენ როგორ აფასებთ თვითონ ზოგადად სახელმწიფო პროგრამის მუშაობას? გარკვეული რაღაცა შეფასებები უკვე შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, ხო? აა, ერთმნიშვნელოვანად თავის დროზე პრინციპში მესამე წელია ამ პროექტის. ანუ 2014 წელს დაიწყო შემოდგომ აგვისტოს თვიდან თუ არ ვხდები, მაგრამ მაშინ იყო პრაქტიკულად ძალიან ძლიერად სუბსიდირებული, ასე ვთქვათ, მეორე წელს ცოტა ნაკლებად და წელსაც კიდე უფრო ცოტა შედარებით. და პირველ წელს სუბსიდირება სამწუხაროდ უბრალოდ ხალხმა არ იცოდა რა, რამდენად კარგი ასე ვთქვათ პაკეტი იყო მაშინ. კარგი იყო პაკეტი, რომ ეს სარგებლად ამ და ინტერესებაც მეტი ყოფილიყო. სამწუხაროდ მაშინ არც ერთი კომპანია ფიზიკურად არ იყო სამწუხაროდ წარმოდგენილი. ამაზე კიდეც ვახსენეთ, ჩვენ წინა პროგრამაში მახსოვს, რომ აი კარგი იქნებოდა თუ აგროდამზღვევი კომპანიები გააქტიურდებოდნენ, რაცაც ეხლა მაგალითად ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ყველა ეს ძალიან აქტიურად ოპერირებს. მე მანამდე, სანამ 2014 წლამდე საუბრობდი ამაზე, რომ თუ სახელმწიფო პროგრამა შეიძლება არსებობდეს სამედიცინო თვალსაზრისით, რატომ არ შეიძლება არსებობდეს აგროდაზღვევის პროგრამა? და ძალიან გამიხარდა, რომ ასე ვთქვათ, ეს პროგრამა თავის დროზე დაიწყო და დღემდე მიმდინარეობს. თქვენ სად გაქვთ დაზღვეული? ჩვენ ამ შემთხვევაში წელს რა პაკეტით სარგებლობთ? ალდაკში დავაზღვიეთ. ნუ სხვადასხვა, ალბათ ცოტა სუბიექტური, ცოტა ობიექტური მიზეზების გამოც, ასე ვთქვათ, შევაფასეთ მათი შემოთავაზებები, ანუ რამდენი გადაგვეხადა, როდის უნდა გადაგვეხადა. რატომ იყო ეს შემოთავაზებები უფრო მეტად მისაღები სხვებისგან განსხვავებით? აიც როგორ არის, სხვა უნისონიც იგივე ISG ჯგუფიც თავაზობენ, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, ანუ უნდა გადაიხადოს სიტყვაზე 100 ლარი და თავაზობენ, ასე ვთქვათ, ბარათებს თუ ვაუჩერს, ეგრეთ წოდებულ, რომელსაც იგივე თანხით მასალებს ან ხამქიმიკატებს ან პესტიციდებს შეიძლება მათ მიერ არჩეულ მაღაზიებში, მაგრამ ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არ იყო, იმიტომ რომ ჩვენ გვაინტერესებდა რეალურად ისეთ ძლიერ ორგანიზაციასთან ურთიერთობა, როგორც მაგალითად იგივე ნომერი პირველი ალდაგი ახლა საქართველოში სადაზღვო კომპანია და გამოცდილებაც და ასე ვთქვათ სხვა რეგიონებში დაზღვევების გამოცდილებაც დიდი ხნისა აქვს და შედარებით ალბათ მაგიტომ გავაკეთეთ მათზე აქცენტი. მეორე საკითხი მინდა თქვა ამ ხარვეზების, მცირე ხარვეზების, რომელიც არის სადაზღვო აგენტთან ურთიერთობა ძალიან დიდ ხანს გაგრძელდა ჩვენთვის. რას გულისხმობთ? ნაკვეთები უნდა იყოს, რას გულისხმობდა, ნაკვეთები უნდა იყოს რეგისტრირებული, თუ არ არის რეგისტრირებული კიდე სხვანაირად ავსებს სადაზღვო აგენტის თავის პოლისებს და ასე ვთქვათ, საცალკე თითქმის მაქსიმუმ 3 ნაკვეთი შეუძლია ერთ პოლისში მოათავსოს. და ჩვენთან იცით, რომ ნაკვეთების აი ენ რაოდენობა, ასე ვთქვათ, დაწვრილმანებულია ნაკვეთები ძალიან ერთ ჩვეულებრივ ბლეს. ჩვენი სამსახურის თავი დავანებოთ, ჩემი პირადით თუნდაც და ზოგადად ფერმერებს ასე აქვთ რა, რომ ტიპიურ გლეას ჩვენთან მინიმუმ 5 ნაკვეთი აქვს.
Da, ასე ვთქვათ, ეს ანუ ეს კარგო პროცესაფერხებს შეგვიძლიათ ვთქვათ, ხო? ტიტულმა აგენტმა მე როგორც რაც დავინახე მან მისი მუშაობა, შეთანხმებაში შეიძლება და ასე ვთქვათ, მუშაობდა და მე კიდე სახში მუშაობდა. ძალიან დიდი დრო სჭირდება ტიტულ პოზიციაში შესვლაზე. ეს ალბათ მე არ ვიცი ზუსტად, ეს ესეთი პროექტია, სიფთხილე მართებს, სახელმწიფო პროექტია და აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ბევრი ქაღალდია შესავსები, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ ეს ასე ვთქვათ, ეს ბიუროკრატიული ქაღალდმალი ეგრეთ წოდებული, ცოტა შემცირებული იყოს და დროში იყოს ასე ვთქვათ, მორგებული და მეორე მომენტი იყო, არის კიდე ფერმერების მოუხერხებელი. ასე ვთქვათ, დღეისათვის სადაზღვო კომპანიას თავაზობს ამ გადასახდელი თანხის, რომელიც უნდა გადაიხადოს, განვადებას შემოდგომამდე. მაგრამ ეს არნიშნავს, რომ თვითონ კომპანია, ანუ მაგალითად ალდაგი შეუძლია თვითონ განავადოს ეს. არა, გადამისამართებას აკეთებს ალდაგი მაგალითად კრედოში. და კრედოს მსესხებელი გამოდის ფაქტობრივად, ან შაშანი იყო მაგალითად უნისონი, ქართული კრედიტი ასეთი ორგანიზაცია, იქ ამისამართებდა და განვადებას უკეთებდნენ, რეალურად სესხს, განვადების სესხს უკეთებდნენ ფერმერს უპროცენტოს, მაგრამ მაინც ასე ვთქვათ, განვადებას უკეთებდნენ. ჩაულებრი, ასე ჩავთვალოთ წვრილ გლეხს, უჭირს ეს ამ ყველაფრის გაგება, ჯერ აღქმა. ამდენ რაღაც ხელშეკრულებამ მოწერა, ვისთან რა უნდა გადაიხადოს და ასე შემდეგ და მერე კიდევ ქალაქში სიარული ამისათვის. დიახ. ეს ცოტა მეუხერხებელია. ცოტა კი არა, ალბათ ბევრად მეუხერხებელია, ჩაულებრი. და რაღაცები ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტად გასამართი და დასახვეწია. ალბათ, იმიტომ რომ ეს საჭიროა ყოველწლიურად გადახედვა ამისი, თვითონ ადამიანების გამოკითხვა, ვინც მონაწილეობდა და მათი აზრის გათვალისწინება. ჩემთვის ასე ვთქვათ, ფერმერის მხრიდან რომ დავდგე, ტიპიური ფერმერის მხრიდან, ცოტა მოუხერხებელი იქნება. გასაგებია, წვრილ ფერმერს შესაძლოა ცოტა გაუჭირდეს რაღაცა დეტალების გაგება, გარკვევა, გადაწყვეტა დააზღვეს თუ არა, მაგრამ იქ სადაც არის კოოპერატივები შექმნილი, აქ შედარებით მსხვილ ფერმერებთან და ცოტა სხვა კატეგორიასთან გვაქვს საქმე. კოოპერატივებთან მიმართულებით რა ხდება აგროდაზღვევის კუთხით, ქალბატონო? ამ შემთხვევაში ჩვენთან, ესე ვთქვათ, უფრო მეტად აქტიურობენ და არის ეს ფიზიკურ პირებზე, ანუ რომლებიც არიან ფერმერები და მე მინდა ვთქვა, რომ ამ შემთხვევაში სახელმწიფომ გაითვალისწინა ისიც, რომ ის იურიდიული საბუთი, რომელიც შეიძლება არ ქონდეს ფერმერს, ამიტომ მისცა საშუალება, მიუხედავად იმისა, რომ სადაზღვევო კომპანიები ითხოვდნენ, რომ ყველა რეგისტრირებულ მიწაზე ყოფილიყო, ანუ რაღაცა იურიდიული საბუთი მაინც ყოფილიყო იმისა, რომ მიწა ნამდვილად მისია, სახელმწიფომ დაუშვა ესეთი პრეცედენტიც, რომ მოდი 80% მივცეთ, თუ კი საბუთს წარმოადგენს მაგალითად იურიდიულს, რომ ეს მიწა მისი საკუთრება, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ეს რეგისტრირებული მიწა არ არის და ფერმერს მაინც სურვილი აქვს, რომ დაასხვიოს, ამ შემთხვევაში სახელმწიფო 70%-ს უნაზღაურებს. ამიტომ ახსენა გურამიმ, რომ არის ორი განსხვავებული პაკეტი ამ შემთხვევაში, ის რომელიც აქვს სადაზღვევოს მიდგომა, რომ რეგისტრირებულ მიწებზე და არარეგისტრირებულ მიწებზე. რაც შეეხება კოოპერატივებს, ამაზე არის კი საუბარი, რომ უფრო მორგებული იყოს, მაგრამ ამ შემთხვევაშიც პირდაპირ ჩვენ მოქმედებთ, სადაზღვევო კომპანიები მოქმედებენ იმ ფიზიკურ პირებზე, ვის არის შესული კოოპერატივში და ვის კოოპერატივის სახელზე რეგისტრირებულ მიწებზე. აქ მე როგორც ხედავ, რეალურად კოოპერატივი არის თუ არა კოოპერატივი, ფიზიკური პირი არა. კოოპერატივი შეიძლება შედგებოდეს 10 ადამიანის, ხო, წევრების და დამზღვევ ვიწყებს ერთობას თალკე როგორც ფერმერთან და არა როგორც უშუალოდ რაღაც კოოპერატივთან. გასაგებია. ისეთ ქალბატონმა ანა მახსენა, რომ ძირითადად მაინც დაზღვევი ამოდის კარტოფილზე. გასაგებია, თუ წყალდიდობა მოვიდა და სტიქია იყო, გასაგებია, რომ ეს ყველა ნათეს და ყველა კულტურას ერთნაირად განადგურებს, მაგრამ მაინც ყველაზე უფრო ფაქიზი და ფრთილი კულტურა და ან გამძლე რომელია, მიმართულებით რა გვიხსნათ?
ადგილი არის საკმაოდ გამძლე. მაში რატომ არის მაიც დიდი დაზღვევი? ალბათ იმიტომ რომ მეტია. თორემ ახლა კიტრსო დააზიანებს ეთყვა სიტყვაზე, ნუ ისე კარტოფს ვერასოდეს ვერ დააზიანებს. კიტრსო და ისე ბაღჩეულ კულტურებს რასაც ქვია, ყველაზე მეტი ზარალი შეიძლება მიადგეს, მაგრამ ასეთი კულტურები როგორც წესი აი წმინდა ასე ვთქვათ საოჯახო გამოყენების არის და ალბათ არც არის იმხელა უკეთრავთ იმხელა ფართობზე დაწესილი რომ დაზღვევა ღირდეს ხო აი მაგალითად არ უღირს ამ შემთხვევაში ფერმერი აზღვევს 1 ჰექტარს 2 ჰექტარს აი ამას ფერმერი შეიძლება უღირს მაგრამ აი ხო გეუბნებთ აი სადაზღვევო კომპანიები აი შედა საუბრებს გეუბნებით ა ყოფილა შემთხვევა რომ მისულა აგენტი უნდა ფერმერს დაზღვევა და რო უნახები 1000-ზეიანი ნაკვეთი სადაც 2000-ზე აქვს კიტრი, 2000-ზე აქვს ჭარხალი, 300-ზე აქვს ტაფილო და კიდე აქვს კიდე რაღაცა ბროკოლი და ესა და დარგული თუ დათესლი ხო? ა აგენტს უკვე ნირი ასე თქვა წამხდარი აქვს რომ ასეთ 200-ზეიანს და 300-ზეიანს ანუ ინტერესი წარმოდის თავად სადაზღვო კომპანიების მხრიდან რომ ასეთი მცირე ფართობი დაზღვენ. ჩვენ სხვადასხვა მცდელობა გქონდა რომ უნისონთან ჩაგვეწერა ინტერვიუ, ძალიან ბევრი კითხვა გქონდა მათთან, თუმცა სამწუხაროდ ვერ შედგა ეს ინტერვიუ მოუცლელობის გამო მოკლედ მათ უარი გვითხრეს ინტერვიუს ჩაწერაზე. ჩვენი გადაცემა ბოლოსკენ მიდის, დასასრულისკენ მიდის, ხალბატონ ნანა, გასაგებია მიზანი სახელმწიფო პროგრამის თუ რატომ უნდა დაასხიოს მან რა შეიძლება მეტი ფერმერი. რა შეგიძლია თქვა? აი არ ვიცი ბევრია თუ სოფლის მეურნეობისთვის ცოტა პერიოდია თუ ცოტა ხანგრძლივობის თვალსაზრისით 3 წელი პრინციპში 2 წელიწად ნახევარი გამოდის 2015 წლის მერე. რა უნდა შეცვალოს მაინც და ჯერჯერობით რა შეგვიცვალა სოფლის მეურნეობაში ამ სახელმწიფო პროგრამის მოქმედებამ? რა შეგვიძლია თქვა? შეცვალა ეხა ესეთი მიდგომა ცოტა არის, მაგრამ ცვლის იმას, რომ დამოკიდებულება უჩდება ფერმერს და უფრო ესეთი თქვა ნდობის, იმიტომ რომ აგრო დაზღვევა ჩვენ რამდენიმე წელი ამაზე ვსაუბრობდით, რომ ყოველთვის ვიძახდით ამას, რომ კარგი იქნებოდა, რომ ყოფილიყო კარგი იქნებოდა. აქედან კლიმატური პირობები შეიცვალა, ხო? ჩვენ გურამი დამედასტურებს ალბათ, რომ 2 წლის განმავლობაში, ბოლო 2 წლის განმავლობაში ძალიან ესე ვთქვათ მოიმატა სტიქიურმა შემთხვევებმა, მოიმატა სეტყვამ და კლიმატური პირობებიც არის შეცვლილი. რა თქმა უნდა, ფერმერი ამ შემთხვევაში არის დაცული, რომ ის ხარჯი მითუმეტეს ამ სოციალურ ეკონომიურ ფონზე ფერმერი თუ კი იგრძნობს თავს დაცულად, სახელმწიფომ სწორედ ეს მისცა მას, რომ ის როცა იღებს ხარჯს, დაუშვათ დაახლოებით ალბათ 1 ჰექტარის კარტოფილის დამუშავება ღირს სადღაც 16000 ლარამდე, თუ კი გამოიყენებ იმ მასალას, მაღალხარისხიან მასალას და წარმოიდგინეთ თქვენ ამხელა ხარჯი გაწეული, თუ კი ეს დაზღვეული არ აგაკ, 1 სეტყვის გამო შეიძლება გაგინადგურდეს, ხო? ეს არის მათთვის ის პირობა და ის გარანტია, რომ ის არ არის მიტოვებული და სოფლის მეურნეობა ამ შემთხვევაში არის პრიორიტეტული და სახელმწიფო მას იცავს, ესე ვთქვათ, ამ ზედმეტი და არაფრის მომცემი ხარჯებისაგან, თუ კი მან სტიქიამ თუ კი დაუზარალა ეს. ეს აქამდე კიდევ ერთხელ მე არ მიყვარს ხოლმე ეს წარსულზე მოკიდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის ის პაკეტი, რომელიც იყო საკმაოდ აუცილებელი. წინ დაგმული ნაბიჯა 2. კი, სოფლის მეურნეობაში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ესე ვთქვათ, წინ გადადგმული ნაბიჯი დავეთანხმები გურამის და ერთ-ერთი ფერმერისათვის საშუალება, რომ მან იგრძნოს თავი დაცულად და არ იყოს და უშოთ სულ მუდმივად ცის შემყურა, რომ აი ეხლა ტყილა გავწიე ხარჯი, ეხლა რაღაცა მომივა ისეთი, რომ ფაქტიურად თუნდაც უფრო მეტი ფართობი და და ეს არის ინიციირება, რომ მან მეტი ფართობი დაამუშავა. იცით რა, საბოლოო ჯამში ეს სადაზღვო კომპანიებს შეიძლება მიხვდნენ, რომ ეს ბიზნესია. კი, სუბსიდირებას და სახელმწიფო აკეთებს და ეს მათი მოგებაა საბოლოო ჯამში, მაგრამ მომავალში თუ ასე თქო ფერმერი მიხვდება, ფერმერები, ასე თუ ჩვენ ფერმერები მიხვდებიან, რომ ეს აუცილებელია, როცა ზრდი უკვე არა 1000-ზეც ამუშავებ, არამედ ჰექტარს ამუშავებ, ხო? 10-ჯერ მეც ამუშავებ, ხო? გასაგებია, რომ უნდა დაეზღვიო და თუ დაეზღვიო, აუცილებელია. ესე იგი, სადაზღვო კომპანიასაც უღირს უკვე მუშაობა და
უკვე სახელმწიფოც მე ნელ-ნელა უკვე უნდა ჩამოშორდეს ამ ბიზნესს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს უკვე ეს კი ბატონო სტიმულია დღეისათვის, ჩვენი არის სტიმულია, მაგრამ ნელ-ნელა ჩამოშორდეს, უნდა მოვიდეს დრო, როცა უკვე ამ ასე ვთქვათ, სუბსიდირება კერძო სექტორმა სრულად უნდა აიღოს თავის თავზე და პირდაპირ, ასე ვთქვათ, პირდაპირ ურთიერთობაში უნდა იყვნენ ფერმერი და სადაზღვო კომპანია და არა რაღაც შუამავლები. ანუ რეალურად რო ვთქვათ, ხო, ჩვენ ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, სადაც არც ალბათ არც ფერმერს ასე ვთქვათ უხარია სახელმწიფოსთან პირდაპირი ურთიერთობა, თუნდაც შუამავ არც სადაზღვო კომპანიას რაღაც ჩიშები და ასე ვთქვათ აქვს ნებისმიერ სახელმწიფოსთან. ამიტომ არაფერი უშლის ხალხს იმას, რომ რა თქმა უნდა, ეს იყო სახელმწიფოს მიერ კეთილი ნება, რომ ფერმერმა იგრძნოს თავი დაცულად და იგრძნოს ასევე ის, რომ ანუ მიეჩვიოს. აი იგივე ხდება ხვნის ბარათებზე გურამის შემედავება, მაგრამ ეს სახელმწიფო ვინაიდან პრიორიტეტად სოფლის მეურნეობა, ესეთი ინიცირებული გადადგმული ნაბიჯები აუცილებელია და საჭირო. მაგაზე არ შეგეწინააღმდეგები ნანა, მაგაზე მაგაზე არასოდეს. იმიტომ რომ მე ხოლოდ მოხნაზე რა იყოს ეს პროგრამა, ის რომელიც ცირემიციან ფერმერებთან პროგრამას გულისხმობ, კი ბატონო, თუ მოიხნება ის მაგაზე კარგიც არაფერს არა, თუ მოიხნება ესე იგი უნდა რაღაც უნდა დაითესოს. და აქ არის სხვა მინუსები იმ პროგრამაში. სხვა თემა, თემას ნუ გადავხვევთ. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო მოიწურა. ძალიან დიდი მადლობა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. მე მამყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენთან ერთად სტუდიაში იყვნენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართველოს უფროსი ინანა ზუბაშვილი და ასევე ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის დირექტორი გურამ ჯინჭველაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ ჩვენთან ერთად ყოფილიყავით. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის.